აღმაშენებლის ქუჩაზე სარეკონსტრუქციო სამუშაოები დილიდან დაიწყო. ტენდერში გამარჯვებული კომპანია ნიუ გრუპის წარმომადგენლები ობიექტზე დილიდან მუშაობენ. შესაბამისად, ცენტრალური მაგისტრალი დილიდან გადაკეტილია. ქალაქს ამ რეჟიმში ცხოვრება, როგორც გვარწმუნებენ, დაახლოებით ახალ წლამდე მოუწევს. როგორც დავაანონსეთ, დღეს დაიკეტა აღმაშენებლის გამზირი და დაიწყო სამუშაოები. პროექტით სამუშაოები უნდა დასრულდეს 9 თვეში, თუმცა შემსრულებელი კომპანია გვირდება, რომ დააჩქარებს და აი ამ მონაკვეთს, ფარნავაზის ზემოთ მონაკვეთს, ამ შემთხვევაში ცენტრალურ გზას, სადაც მანქანებმა უნდა იმოძრაონ, სადღაც 3 თვეში დაასრულებს, რომ გაიხსნას მოძრაობა. რაც შეეხება ტროტუარებს და განათებებს, ეს პარალელურად შემდეგ უკვე დაიწყება სამუშაოები. მეორე ეტაპზე დაიკეტება ფარნავაზის ქვემოთ ტერიტორია, ფაბრიკის მიმდებარე ტერიტორია, იქ ცოტა რთულად არის საქმე, იმიტომ რომ ძალიან დიდი მოძრაობა არის, ამიტომ ჩვენ ვეცდებით, რომ რაც შეიძლება ნაკლები იყოს შეფერხება ამ გზაზე. ნუ მთლიანობაში როგორც გპირდებიან ახალ წლამდე და ასრულებენ სამუშაოებს, ნუ ნახოთ თუ არაფერმა შეგვიშალა ხელი, იმიტომ რომ მიწისქვეშა კომუნიკაციებია შესასრულელი. ახსოვთ ჩვენ მოქალაქეებს, რომ ქუჩაზე ყოველთვის იტმორებოდა ხოლმე ეს ქუჩა, ამის მოსახსნელად კეთება სრულიად ახალი სანიაღვრე სისტემა და ეს გარკვეულ დროს თავისთავად წაიღეს, მაგრამ სამაგეროდ ჩვენ მივიღებთ სრულიად განახლებულ ქალაქის ცენტრალურ ქუჩას. ამ ტიპის სამუშაოები დაწყებულია კვალითის დასახლებაშიც. პროექტის ფარგლებში რეაბილიტაცია ჩაუტარდება დავით აღმაშენებლის ქუჩას, კვალითში კი მაღლაკელიძის, შათირიშვილისა და მელქაძის ქუჩებს. გზების რეაბილიტაციის გარდა აღნიშნულ ლოკაციებზე მიწისქვეშა კომუნიკაციების, გარე განათებების, ტროტუარების, ბორდიურებისა და სანიაღვრე არხების მოწყობაც იგეგმება. ამ ეტაპზე ქალაქში კიდევ ერთი ქუჩა ეწყობა. სტაროსელსკზე სამუშაოები დასრულების ფაზაშია.